ბატონო და აი წაი აუ კაი გეხვეწები არ გამაფრინო ვეღარ გამოვალ გთხოვ. ვინა ავი სად ხარ? ვითხარი მოვალ და გადავაძარებ. ხო შენია საქმეა ჩემი ძმა გამომიშვებენ გამოგიშვებენ თქვენ აბა ბიჭო მაგას რა ორი წუთი მაგას რა რაზნიც აქ მოდი ეხა შენგან მაინტერესებს რა რაზნიც აქ და კაი. დიდი რაზნიცაა ვისაც ერგება ძმა და რო დააშავებ და ბიჭო რა ერგება ჩემი ძმა რა ერგება ორი წუთი ამიხსენი რა ერგება აბა. რა ერგება ბელუქსო თქვენი აზრით რატომ წევიდა? ბიჭო ბელუქსო მაგარი კლესზე მიდია ვინ წავიდა და რა წავიდა ძმა. ჯერ ბიჭო დაარღვია ადმინისტრატორმა, დაარღვია ადმინისტრატორმა, გაეშვა ძმა წავიდა ადმინისტრატორიდან და ანუ რა რა დეიწერი? ჩაიხსნა აბა ძმა არ გვარზე რა დეიწერი? სახელი და გვარზე ბრატ ბანს რო დაადებ ლიდერს 30 დღიანს შენ თუ წესები არ იცი და RP არ იცი მაშინ ძმაო გაჩუნდი და ისწავლე ჯობია. ფრიწინებ ძმა. აუ კაი გეხვეწები, აი ესე ვილაპარაკებ, როგორც გამისორდება ისე ვილაპარაკებ. ხო და არ მესმის, მაშინ ტყულა ლაპარაკობ და წაი იარე მაშინ. გესმის, სერვერის წესებს დაკითხული გაქვს, აი რომელიმესი მიხარ. ანრეალის? არა, ზოგადად რომელიმე სერვერის წესი. ძმა, გაგ მანქანას ნუ აფუჭებ, მე მესროლე და. მანქანა ჩემზე მეტად მიყვარს. მერე? ხარ ბიჭო, მითხარი, მოვალ გადავატაროთ. რაუ რა, შეცით ამ მანქანას, ძმა, რას აკეთებ, რას? რომელ წესში წერია რომ რას მისორდება მაგას? უნდა და ყლეობას აკეთებ, ძმა. რას ვაკეთებ? რას ვაკეთებ? გეკითხებ. მწვანე ზონაა, კი. ბიჭო, რას ვაკეთებ? გეკითხებ. ყლეობას მანქანას აფუჭებ. ყლეობას? კი. დარწმუნებული ხარ? მწვანე ზონა მანქანას აფუჭებს. მე მინდა მწვანე ზონაში გავისვრი, სადაც მინდა იქ გავისვრი. მე მაგარი ყლეზე მკიდია ბიჭო. ბიჭო, მაგარი ყლეზე მკიდია ბიჭო, ჯერ რპ-ს დედას შევი. აჰა. დაჯე აზრი არა აქვს ლაპარაკს. ბიჭო, იმას ელაპარაკება და ტექსას ეუბნება. დაჯე ბაბუჩ. კი არ გეუბნება. ბელუქსა უნდა წასულიყო სწორად. კაი, შენ ხო ესვრი ერთი წამი? აუ, კაი, გეხვეწები, არ დაარეპორტებ ხო? კარგი იმოვ. მიდი გამაფრინე ძმა და ორ წუთში გამოვა. მათ მოუთმავ ახლა. სად არის?